დედების სახელით მივმართავთ სრულიად საქართველოს და განსაკუთრებით სამეგრელოს რეგიონის დედებს. Არც ერთი მთავრობა ჩვენი შვილების სიცოცხლის ფასად არ ღირს. Ამიტომ მოგმართავთ თხოვნით. Ну იყენებენ ჩვენს ახალგაზრდებს ისეთი სიტუაციების სამართავად, რომელიც მიუღებელია ნებისმიერი ახალგაზრდის ხვალინდელი დღისათვის. ჩვენ დღეს შევიკრიბეთ იმისათვის, რომ გავაანალიზოთ და მივმართოთ სრულიად სამეგრელოს ახალგაზრდობას, რაც მოხდა კვირიკობის დღესასწაულზე სვანეთში, მეორე არ განმეორდეს. ნებისმიერმა ახალგაზრდამ პატივი უნდა სცეს საკუთარ ავტორიტეტს და არ უნდა ჩაიდინოს ის დანაშაული, რომელიც შემდგომ წლებში ესე უცბად არ წაიშლება მისი ცხოვრებიდან. ნებისმიერი ახალგაზრდა ვალდებულია თავისი შვილების წინაშე, რომ თავისი ჩადენილი დანაშაულის გამო აგოს პასუხი. ამიტომ ძალიან სასურველი იქნება, რომ დედები ჩავერიოთ ჩვენი შვილების საქმიანობაში, რომ დაშვებული შეცდომები არ მიეცეს სამართლებრივი სახე. შეარჩიეთ სწორი ფორმა. იყავით ოპოზიციონერები, მაგრამ შეარჩიეთ სწორი ფორმა და დადექით იმ ფორმის წინაშე ისე, როგორც თქვენს ახალგაზრდობა შეეფერება. ხვალინდელი დღის აღმშენებლობა იწყება თქვენით. ამიტომ, როგორც ერთ-ერთი დედა და ჩვენი წევრი დედები, მოგმართავთ სრულიად, აიღეთ პასუხისმგებლობა თქვენს ჩადენილ საქციელზე და ძალიან გთხოვთ, მოერიდოთ ზედმეტ ფორმებს, რომელიც მიუღებელია თქვენი ასაკისათვის. ეს იყო ხობის მუნიციპალიტეტის გამგეობის მიერ შეკრებილი ახალგაზრდობა, რომელსაც მეთაურობდნენ რამოდენიმე ახალგაზრდა ბიჭები, რომლებსაც მერე უნდა გაემართათ პიკნიკი, უნდა წასულიყვნენ და ლოცვის მაგივრად იქ იყო ალბათ სტვენა და ხმამაღალი ხმაურით უნდა გადაეფარათ ბატონი ბიძინას საუბარი იქაურ მოსახლეობასთან. ამიტომ არის ეს მიუღებელი. შეიძლება გამოიყენო ახალგაზრდა, მაგრამ უნდა შეარჩიო კულტურული ფორმა იმისთვის, კაცო, მოусმინონ ახალგაზრდებმა და ისწავლონ სწორი აზრის გამოტანა, რა არის კარგი, რა არის ცუდი. ახალგაზრდები შეაცდინა დღევანდელმა ხელისუფლებამ, მათ ეგონათ, რომ ანაკლიაში დაისვენებდნენ, ახალ პროექტებს შესთავაზებდნენ, მაგრამ გამოდგა საწინააღმდეგო და ამას ისინი უკვე ხვდებიან. ჩვენ გონია, რომ ჩვენი ახალგაზრდები გონიერები არიან და ამ ფორმებს ისინი ხარზარ დაუჭერენ.